კოალიცია ქართული ოცნების ოზურგეთის ახალგაზრდული ფრთის წევრებმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულთა სახელობის მემორიალი და ეროვნული გმირის ზაზა დამენია საფლავი გვირგვინებით შეამტეს. ახალგაზრდებმა ოფისიდან მემორიალამდე ფეხით მსვლელობა მოაწყვეს და დაღუპულთა ხსოვნას წუთიერი დომილით პატივი მიაგეს. ჩვენ მორატორიუმი გვაქვს გამოცხადებული, როგორც ისიც შვიდში და რვაში არანაირ სააგიტაციო ღონისძიებებს არ წარმართავთ წინასაარჩევნოდ, მაგრამ აღმოსულიყავთ ეს ჩვენი გმირების საფლავებზე და პატივი არ მიგვეპოვა. ხსოვნისადმი არაფრით არ შეიძლება მაგრამ ჩვენ ახალგაზრდობამ ჩვენი პატივის წინ და თანამშრომლობა გამოცხადეთ გმირების მიმართ, რომლებიც დაიღუპნენ ამში და ასევე იმ ოჯახებს მიმართ თანამშრომლობა გამოცხადეთ, რომლებიც სხვადასხვა შვილები დაკარგეს აი ამ ომში. ჩვენ მაპატისცემის პატივის წემას ვადასტურებთ ხაზ წინაშე და მემორიალის შემოკეთება. აგვისტოს ომში დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს ოზურგეთის სატრაბულოსა და გამგეობის თანამშრომლებმა, ხელისუფლების წარმომადგენლებმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულთა სახელობის მემორიალი და ეროვნული გმირის ზაზა დამენია საფლავი შეამტეს გვირგვინებით 2008 წლის აგვისტოს ომში ოზურგეთელები თემურ ჭიტაძე, ზაურთა ნეიშვილი და თამაზ ნიკიტინი დაიღუპნენ. ეს დღე, რომელიც ზაზას ხსენებას უკავშირდება და ზაზას სახელთან არის დაკავშირებული, ჩემთვის ყოველთვის ტკივილიც არის და რა თქმა უნდა და სიამაყის გრძნობას მაქვს, რომ მე ასეთი შვილი გავზარდე. დღეს ჩვენ ვიგონებთ ქართველ მებრძოლებსა და ჯარისკაცებს, რომლებმაც თავი გასცილეს საქართველოს დამოუკიდებლობისათვის და ერთიანობისათვის. მათი ღირსეული ცხოვრება, მათი ერთგულება სამაგალითოა ყველა ადამიანისათვის და ჩვენს ვალდებულები ვართ, რომ ასევე ღირსეულად დავიცვათ ამ ქვეყნის ინტერესები, ღირსეულად დავიცვათ თითოეული ქართველი.